ფსალმუნი 120. შირ ჰამალოთ, ჰამაალოთ, გალობა აღსავალთა. ელ ადონაი ბაცარათა ლი კარათი ვაიაღანენი. იახვე უფალს ჩემი გაჭირვების ჟამს მოუხმე და მიპასუხა. ადონაი ჰაცილა ნაფში მისეფაქ შექერ მილაშონ რემია. იახვე უფალო, იხსენი ჩემი სული ცრუ ბაგეთაგან, ზაკვარი ენისაგან. მაითენ ლეხა უმა იოსიფ ლახ ლაშონ რემია. რას მოგცემ შენს და რას შეგძენს შენ ენამ ზაკვარი? ხიცე გიბორ შენუნიმ იმ გახალე რეთამიმ. იგია მეომრის წამახული ის არის წნორნარის ნაკვერცხლებთან ერთად. ოია ლიქი გართი მეშეხ შახანთი იმ აჰოლე კედარ. ვაიმე ხიზანი ვარ მეშექისა, ბინადრობ კედარის კარვებთან. რაბათ შახენა ლახ ნაფში იმ სონე შალომ. დიდხანს მკვიდრობდა ჩემი სული მათთან, ვისაც სძულვდა მშვიდობა. ანი შალომ ვეხიადაბერ ჰემა ლამილხამა. მე მშვიდობა მსურს და რომ დავილაპარაკებ, ისინი საომრად ემზადებიან. ფსალმუნი 121. შირ ლამაღალოთ, გალობა აღსავალთა. ესა ენაი ელ ჰერარი მეაინ იავო ეზრი. მივაპყრობ თვალებს მთებს, საიდან მოვა ჩემი შეწევნა? ეზრი მეიმ ადონაი ოსე შამაიმ ვაარეც. ჩემი შეწევნა იახვესგან არის, რომელმაც შექმნა ცა და ქვეყანა. ალ ითენ ლამოტ რაგლეხა ალ იანუმ შომერეხა. არ წააბორწიკებ შენს ფეხს, არ წათვლემს დამცველი შენი. ჰინე ლო იანუმ ველო იშან შომერ ისრაელ. აჰა, არ წართვლემს და არ დაიძინებს მცველი ისრაელისა. ადონაი შომერეხა, ადონაი ცილეხა, ალ იად იემინეხა. იახვე უფალია შენი მცველი, იახვეა შენი მფარველი, შენი მარჯვენის გვერდით. იომამ ჰაშემეშ ლო იაქექა ვეიარეხ ბალაილა. დღისით მზე არ გავნებს და ღამით მთვარე. ადონაი იშმორხა მიქოლ რა იშმორ ეთ ნაფშეხა. იახვე უფალი დაგიცავს ყოველგვარი ბოროტისაგან, დაიცავს შენ სულს. ადონაი იშმორ ცეთეხა უბოეხა მეღათა ვეღათ ოლამ. იახვე უფალი დაიცავს შენს წასვლას და მოსვლას ამიერითგან და უქნისამდე. ფსალმუნი 122. შირ ჰამაღალოთ ლე დავით, გალობა აღსავალთა დავითისა. სამახთი ბეომერიმ ლი ბეთ ადონაი ნელეხ. გავიხარე როცა მითხრეს, იახვეს უფლის სახლში წავიდეთო. ომედოთ ჰაიუ რაგლენუ ბიშღარაიხ იერუშალაიმ. დგანან ფერხნი ჩვენნი შენს კარიბჭეებში იერუსალიმო. იერუშალაიმ ჰაბენუია ქეღირ შეხუბერა ლა იახდავ. იერუსალიმი ნაგებია როგორც ქალაქი, მთლიანად შედუღაბებული. შეშამ ალუ შევატიმ შიპტე ია ედუთ ლე ისრაელ ლე ხოდოთ ლე შემ ადონაი. სადაც ავიდნენ ტომნი ტომნი იახისანი, მოწმობა ისრაელისა, სადიდებლად იახვე უფლის სახელისა. ქი შამა იაშევუ ხისოთ ლე მიშფათ ქისოთ ლევეთ დავით. რადგან იქ იდგა ტახტები სიმართლისა, ტახტები დავითის სახლისა. შაალუ შელომ იერუშალაიმ იშლაიუ ოჰავაიხ. ითხოვეთ მშვიდობა იერუსალიმისთვის, დამშვიდნენ მოყვარულნი შენნი. ეხი შალომ ბეხილეხ შალვა ბეანმენოთაიხ. იყოს მშვიდობა შენს ზღუდეებში, ბედნიერება შენს სასახლეებში. ლემაან ახაი ვერაღაი ადაბერა ნა შალომ ბახ. ჩემთა ძმათა და მეგობართა გამო ვამბობ მშვიდობა შენ. ლემაან ბეთ ადონაი ელოჰენუ ავაქშა ტოვ ლახ. ჩვენი იახვე უფალი არის ღმერთი სახელისათვის, გისურვებ სიკეთეს შენ. ფსალმუნი 123. შირ ჰამაღალოთ, გალობა აღსავალთა. ელეხა ნასათი ეთ ენაი ჰაიოშევი ბაშამაიმ. შენსკენ აღვაპყარ ჩემი თვალები ზეცაში დამკვიდრებულო. ჰინე ხენე ავადიმ ელ იად. ადონეხემ ქენეში ფხაილ იად გევირთაქენ ენენუ ელ ადონაი ელოჰენუ ად შეიეხონენუ. აჰა ვითარცა მონათა თვალნი ბატონთა ხელისაკენ, ვითარცა თვალნი მხევლისა ქალბატონის ხელისაკენ, ისევე ჩვენი თვალები მიქცეულია ჩვენი იახვე უფალი ღმერთისაკენ, ვიდრე შეგვიწყალებდეს. ხონენუ ადონაი ზონენუ ქირავ სავაღნუ ვოზ. შეგვიწყალე იახვე უფალო შეგვიწყალე, რადგან მეტისმეტად გავძეხით სიძულვილით. რაბათ სავეა ლა ნაფშენუ ჰალაღაგ ჰაშაანანიმ ჰაბუზ ლიგე იონიმ. მეტისმეტად აღივსო ჩვენი სული მდიდართა ყვედრებით და ამპარტავანთა სიძულვილით. ფსალმუნი 124. შირ ჰამაღალოთ ლე დავით, გალობა აღსავალთა დავითისა. ლულე ადონაი ჰეაია ლანუ იომარ ნა ისრაელ. იახვე უფალი რომ არ ყოფილიყო ჩვენთან თქვას ისრაელმა. ლულე ადონაი შეჰაია ლანუ ბეკუმ ლაჰალენუ ალენუ ადამ. იახვე უფალი რომ არ ყოფილიყო ჩვენთან, როცა აღდგნენ ჩვენს წინააღმდეგ კაცნი. აზაი ხაიმ ბელაუნუ ბახაროთ აფამ ბანუ. მაშინ ცოცხლად ჩაყლაპავდნენ რაჟამს განრისხდნენ ჩვენზე. აზაი ჰამაიმ შეტაფუნუ ნახლა ავარ ა ნაფშენუ. მაშინ წყლები წაგვსილავდნენ, ნაკადი გადაულიდა ჩვენ სულს. აზაი ავარ ალ ნაფშენუ ჰამაიმ აზედონიმ. გადაულიდნენ ჩვენ სულს ბობოქარი წყლები. ბარუხ ადონაი შელო ნეთანანუ ტერე ფლეშინეხე. კურთხეულ არს იახვე უფალი რომ არ მიგვცა ულუფად მათთა კბილთათვის. ნაფშენუ ქეციფო ნიმლეტა მიფახ იოკეშიმ ხაფახ ნიშბარ ვაანაჰნუ ნიმლატნუ. ჩვენი სული გადარჩა ვითარცა ჩიტი მონადირის მახისაგან. მახე დაიმსხვრა და ჩვენ გადავრჩით. ეზრენუ ბეშემ ადონაი ოსე შამაიმ ვაარეც. ჩვენი შეწავნე იახვე უფლისგანაა, უფლის სახელშია ცისა და ქვეყნის შემოქმედისა. ფსალმუნი 125. შირ ჰამაღალოთ, გალობა აღსავალთა. ჰაბოტეხიმ ბადონაი ქეხარ ციონ ლო იმოთ ლეოლამ იეშევ. რომელნიც იახვეზე უფალზე არიან დანდობილნი, სიონის მთასავით არიან, რომელიც არ ირყევა, არამედ იდგება უκუნისამდე. იერუშალაიმ ჰარიმ სავივ ლახ ვადონაი სავივ ლახ ვადონაი სავივ ლეამო მეათა ვეად ოლამ. იერუსალიმს ირგვლივ მთები არტყია და იახვე უფალი არის თავისი ერის გარშემო ამიერეთგან და უκუნისამდე. ქილო იანუახ შევეთ ჰარეშაღ ალ გოლა გორალ ჰაცადიკიმ ლემაან ლო იშლეხუ ჰაცადიკიმ ბეღავლათა იედეჰემ. რადგან არ დარჩება კვერთხი ბოროტისა მართალთა წილზე, რათა არ გაიწოდონ მართლებმა ხელი სიმრუდეზე. ჰეტივა ადონაი ლატოვიმ ველიშარიმ ბელიბოთამ. სიკეთე უყავ იახვე უფალო კეთილებს და გულმართლებს. ბეხამატი აკალკალოთამ იოლიხემ ადონაი ეთ პოალე ჰაავენ შალომ ალ ისრაელ. ხოლო გადახრილებს გულარრძნილობად წაიყვანს იახვე უფალი ბოროტმოქმედებთან ერთად მშვიდობა ისრაელს. ფსალმუნი 126. შირ ჰამაღალოთ, გალობა აღსავალთა. ბეშუვ ადონაი ეთ შივათ ციონ ჰაინუ ქეხოლემიმ. როცა დააბრუნა იახვე უფალმა ტყვიები სიონისას, თავი სიზმარში გვეგონა. აზიმალე სეხო ფინუ ულშონენუ რინა აზ იომრუ ვაგოიმ ჰიგდილ ადონაი ლაასოთ იმ ელე. მაშინ აივსო სიცილით ბაგე ჩვენი და ენა ჩვენი გალობით, მაშინ ამბობენ წარმართა შორის, დიადი საქმე მოქმედა იახვე უფალმა მათთან. ჰიგდილ ადონაი ლაღასოთ იმანუ ჰაინუ სემეხიმ. დიადი საქმე მოიმოქმედა იახვე უფალმა ჩვენთან, ჩვენ გავმხიარულდით. შუვა ადონაი ეთ შევითენუ ქააფიკიმ ბანეგევ. დააბრუნა იახვე უფალო ჩვენი ტყვეები, ვით ნაკადები ნეგების მიწაზე. ჰაზორეყიმ ბედიმღა ბერინა იქცორუ. ცრემლით მთესველნი სიმღერით მოიმკიან. ჰალოხ, ელეხ, უბახო, ნოსე, მეშეხ, ჰაზარაღ, ბო, იავო, ვერინა, ნოსე, ალომოთაო. მიდის და ტირის მთესველი თესლისა მოდის და სიმღერით მოაქვს თავისი ძნევი. ფსალმუნი 127. შირ ჰამაღალოთ ლიშლომო, გალობა აღსავლათა სოლომონისა. იმ ადონაი ლო ივნე ვაით შავ ალემუ ამელუ ვონავ ბო იმ ადონაი ლი იშმორ ირ შავ შაკათ შომერ. სადაც იახვე უფალი არ აშენებს სახლს, იქ ამაოდ გაიჯებიან მისი მშენებლები. სადაც იახვე უფალი არ დაიცავს ქალაქს, იქ ამაოდ ფხიზლობს გუშაგი. შავ ლახემ მაშქიმე კუმ მეახარე შევეთ ოხელე ლეხემ ჰააცავიმ ქენ ითენ იდიდო შენა. ამაოდ დგებით ადრიან დააგვიანებთ დასხდომას, ჭამთ ჭმუნვით პურს, რადგან ძილს ანიჭებს თავის საყვარელს. ჰინე ნახალათ ადონაი ბანიმ სახარ ფერი ჰაბატენ. აჰა, მემკვიდრეობა იახვე უფლისგანაა, შვილები გასამრჯელო მუცლის ნაყოფი. ქეხიციმ ბეიად გიბორ ქენ ბენე ჰანეღურიმ. როგორც ისრები მეომრის ხელში, ისე ახალგაზრდა თაობა. აშრე ჰაგევერ აშერ მილე ეთ აშპათო მეჰემ ლო იევუჰუ. ქი იადებერუ ეთ ოიევიმ ბაშაღარ. ნეტარია კაცი, რომელმაც გაივსო კაპარჭი მათით, არ შერცხვება, როცა ლაპარაკი მოუხდება მტრებთან კარიბჭეში. ფსალმუნი 121. შირ ჰამაღალოთ, გალობა აღსავალთა. აშერ ქოლ იერე ადონაი ჰაჰოლეხ ბიდრახავ. ნეტარია ყოველი, რომელსაც ეშინია იახვე უფლისა და იარება მისი გზებით. იეგიღა ქაფეხა ქი თოხელ აშრეხა ვეტოვ ლახ. შენი ხელების ნაყოფს თუ ჭამ, ნეტარება შენ და სიკეთე შენ. ეშთეხა ქეგეფენ ფორია ბეიარქეთე ვეთეხა ბანეხა ქიშთილე ზეთიმ სავივ ლეშულხანეხა. ცოლი შენი ვითარცა ვაზი მსხ მოიარე შენი სახლის კიდეებში, შენი შვილები ვითარცა ზეთისხილის ნორჩი ხეები შენი სუფრის გარშემო. ჰინე ხიხენ იევორახ გავერ იერე ადონაი. შეხედე ასე მიიღებს კურთხევას კაცი მუშიში იახვე უფლისა. იევარეხეხა ადონაი მიციონ ურე ბეტუ იერუშალაიმ ქოლ იემე ხაიეხა. გაკურთხო შენ იახვე უფალმა სიონიდან და იხილე სიკეთე იერუსალიმისა მთელი შენი სიცოცხლე. ურე ვანიმ ლევანეხა შალომ ალ ისრაელ. იხილე შვილნი შვილთა შენთანი მშვიდობა ისრაელს. ფსალმუნი 129. შირ ჰამაღალოთ, გალობა აღსავალთა. რაბათ ცერარუნიმ მინეურაი იომარნა ისრაელ. მრავალგზის მავიწროებდნენ ჩემი ყრმობიდან, თქვა ისრაელმა. რაბათ ცერარუნიმ მირეღურაი გამ ლო იახელული. მრავალგზის მავიწროებდნენ ჩემი ყრმობიდან, მაინც ვერ მძლიეს. ალ გაბი ხარეშუ ხორეშიმ ჰერიხუ ლემანითამ. ჩემ ზურგზე ხნავდნენ ხნუნელები და გაჰყავდათ გრძელი კვლები. ადონაი ცადიკ კიცეც ავოთ რეშაიმ. იახვე უფალი სამართლიანია და ამსხვრია ხუნდები ბოროტთა. იევოშუ ვეისოგუ ახორ ქოლ სონეე ციონ. შერცხვებიან და უკუ იქცევიან ყოველნი მოძულენი სიონისანი. იხიუ ქაღაცირ გაგოთ შეკადმათ შალაფ იავეშ. იქნებიან ვითარცა ერდოს ბალახი, რომელიც მოწყვეტამდე ხმება. შელო მილე ხაფო ქოცერ ვეხიცნო მე ამერ, რომლითაც ვერ აივსებს პეშვს მომკელი და იღლიას ძნის შემკვრელი. ველო ამერუ ღაღოვერი ბირქათ ადონაი ალეხემ ბერახნუ ეთხემ ბეშემ ადონაი. არ ეტყვიან გამვლელნი კურთხევა იახვე უფლისა, თქვენ გაკურთხებთ თქვენ იახვე უფლის სახელით. ფსალმუნი 130. შირ ჰამაღალოთ, გალობა აღსავალთა. მიმაღამაკიმ კერათიხა ადონაი, სიღრმეებიდან მოგიხმობ შენ იახვე უფალო. ადონაი შიმღა ვეკოლი თიჰიენა ოზნეხა გაშუვოთ ლეკო თახანუნა. უფალო ისმინე ჩემი ხმა. მზად იყვნენ შენი ყურები ჩემი ვედრების ხმის მოსასმენად.. იმ ავონოთ თიშმორ ია ადონაი მი იამოდ. თუ ცოდვებს შემოგვინახავ იაჰ უფალო, ვინ დაგიდგება? ქი იმეხა ასელიხა ლემაან თივარე, მაგრამ შენს მიერ არის შენდობა, რათა გეკრძალონ. კივითი ადონაი კივეთა ნაფში ველიდვარო ოღალთი. მე იმედება იაჰვე უფალი, ესავს ჩემი სული და მის სიტყვას ველოდები. ნაფში ლაადონაი მიშომერიმ ლაბოკერ შომერიმ ლაბოკერ. სული ჩემი ელოდება უფალს, უფრო მეტად ვიდრე გუშაგნი დილას, უფრო მეტად ვიდრე გუშაგნი დილას. იახელ ისრაელ ელ ადონაი ქი იმ ადონაი ჰახესედ ვეჰარბე იმო ფედუთ. ესავდეს ისრაელი იაჰვე უფალს, რადგან იაჰვე უფალთან არის წყალობა და უხვია დახსნა მის მიერი. ვეჰუ იფდე ეთ ისრაელ მიქოლ ავონოთავ. დაიხსნის ისრაელს ყოველთა ცოდვათა მისთა. ფსალმუნი 131. შირ ჰამაღალოთ ლე დავით გალობა აღსავალთა დავითისა. ადონაი ლო გავაჰ ლიბი ველო რამუენაი ველო ჰილახთი ბიგდოლოთ უვნიფლავოთ მიმენი. იაჰვე უფალო, არ გავდიდგულებულ ვარ და თვალნი მაღლა არ ამიწევია და არც მივლია განდიდებისა და ჩემთვის მიუცნობელისაკენ. იმ ლო შივითი ვედომამთი ნაფში ქეგამულ ალე იმო ქაგამულ ალაი ნაფში. არამედ ვაწყნარებდი და ვაყუჩებდი ჩემ სულს, ვით დედის ძუძუდან მოწყვეტილ ყრმას, ვით არცა ძუძუს მოწყვეტილი, ისია ჩემში ჩემი სული. იახელ ისრაელ ელ ადონაი მეათა ვეად ოლამ. ესავდეს ისრაელი იაჰვე უფალს ამიერიდან უგუნისამდე. ფსალმუნი 132. შირ ჰამაღალოთ გალობა აღსავალთა. ზეხორ ადონაი ლე დავიდ ეთ ქოლ უნოთო. გაუხსენე დავითს იაჰვე უფალო ყოველი ურვა მისი. აშერ ნიშბახ ადონაი ნადარ ლაავი იაკობ. როგორც შეხფიცა იაჰვე უფალს აღთქმა დაუდო იაკობის ძლიერს. იამავო ბეოჰელ ბეთი იმ ელე ალ ერეს ეცუღაი. არ შევალ ჩემი სახლის კარავში, არა ვალ ჩემ საწოლ სარეცელზე. იმ ეთენ შენათ ლეანაი ლეაფხაფაი თემუნა. არ მივცემ ძილს ჩემს თვალებს და რულს ჩემს წამწამებს. ადემცა მაკომ ლადონაი მიშქანოთ ლაავირ იაკოვ. ვიდრე ვიპოვნებდი ადგილს იაჰვეს უფლისთვის, სადგომებს იაკობის ძლიერისთვის. ჰინე შემაღანუჰა ვეფრათა ეცანუჰა ბისდე იაღარ. აჰა, გვესმა მასზე რომ ეფრათაშია. ვიპოვეთ იგი იაყარის ველზე. ნავოა ლემიშქენოთავ ნიშთახავე ლაჰადომ რაგლავ. მივიდეთ მის სადგომებში, თაყვან ვისცეთ მის ფეხთა საყრდენს. კუმა ადონაი ლიმნუხათეხა ათა ვაარონ უზეხა. აღდგე იაჰვე უფალო, განსასვენებელად შენ და შენ და კიდობანი შენი ძლიერებისა. ქოხანეხა ილბეშუ ცედე ვახასიდეხა იერანენუ. შენი მღვდლები შეიმოსონ სიმართლით და შენმა წმიდებმა იმხიარულონ. ვაღავურ დავით ავდეხა ალთაშევ ფენე მეშიხეხა. შენი მორჩილის დავითის გულისათვის ნუ უკვე აგდებ შენი ცხებულის სახეს. ნიშბა ადონაი ლე დავით ემეთ ლო იაშუ მიმენა მიფერი ვიტნეხა შით ლეხისე ლახ. შეხფიცა იაჰვე უფალმა დავით ჭეშმარიტად არ გადაუხევს მისგან. ნაყოფისაგან შენი მუცლისა დავსვამ შენს ტახტზე. იმ იმშმერუ ვანეხა ბერითი ვეედოთი ზო ალამედე გავ გამ ბენეხემ ად ადე ად იეშევუ ლეხისე ლახ. თუ დაიცავენ შენი ძენი ჩემს აღთქმას და ჩემს მოწმობებს, რომელთაც ვასწავლი მათ, მათი შვილებიც უկუნისამდე დასხდებიან შენს ტახტზე. ქი ვახარ ადონაი ბეციონ ივა ლემუშავლო, რადგან ამოირჩია იაჰვე უფალმა სიონი, ისურვა სამკვიდრებლად თავისთვის. ზოთ მენუხათი ადე ად ფო იეშევ ეშევ ქი ივითიჰა. ეს არის ჩემი განსასვენებელი უկუნისამდე, აქ დავსახლდები, რადგან ვისურვე იგი. ცედაღ ბარეხ ავარეხ ევიონეხა ასბიაღ. ლახემ. საზრდოს მისას კურთხევით ვაკურთხებ, მის ღარიბებს გავაწყებ პურით. ვეხო ხანეხა ალბიშ იეშაღ ვახასიდეხა რანენ იერანენუ. მის მღვდელმსახურთ შევმოსავ შეწევნი და წმინდები მისნი სიხარულით გაიხარებენ. შა მაცმიახ კერე ლე დავით არახთი ნე ლიშმიხი. აქ აღმოვაცინებ დავითის რქას, გავამზადებ სინათლეს ჩემი ცხებულისათვის. ოიევავ ალბიშ ბოშეთ ვეღალავ იაციც ნიმ ზმო ნიზრო. მის მტრებს შევმოსავ სირცხვილი და მასზე იბრწყინებს გვირგვინი მისი. ფსალმუნი 133. შირ ჰამაღალოთ ლე დავით. გალობ აღსავლათა დავითისა. ჰინე მატო უმა ნაღიმ შევე თახიმ გამ იახად. აჰა, რა კარგია და რა საამურია ერთად რომ ცხოვრობენ ძმები. ქაშემენ ჰატო ალ ჰაროშ იორედ ალ ჰაზაკან ზეკან აჰარონ შეიორედ ალფი მიდოთავ. როგორც ძვირფასი ზეთი თავზე, წვერზე რომ ჩამოსწვეთს, აარონის წვერზე, მისი სამოსის კალთებზე რომ ჩამოსწვეთს. ქეტალ ჰერმონ შეიორედ ალ ჰარეჰრე ციონ ქი შამ ცივა ადონაი ეთ ჰაბერახა ხაიამ ად ალოჰამ ჰაღოლამ. ვითარცაც ვარი ხერმონისა სიონის მთაზე წამოსული, რადგან იქ დაადგინა იახვე უფალმა კურთხევა სიცოცხლე უკუნისამდე. ფსალმუნი 134. შირ ჰამაღალოთ სიმღერა აღსავლათა. ჰინე ბარეხუ ეთ ადონაი ქოლ ავდე ადონაი აომედიმ ბევეთ ადონაი ბალელოთ. აჰა, ადიდეთ იახვე უფალი ყოველნო მსახურნო იახვე უფლისა, რომელნიც იახვე უფლის სახლში დგახართ ღამღამობით. სეუ იედეხემ კოდეშ უბარეხუ ეთ ადონაი. აღაპყარით ხელნი თქვენი საწმინდლისაკენ და ადიდეთ იახვე უფალი. იევარეხეხა ადონაი მიციონ ოსე შამაიმ ვაარეც. გაკურთხო სიონიდან იახვე უფალმა მთისა და ქვეყნის შემოქმედმა. ფსალმუნი 135. ჰალელუია, ჰალელუ, ეთ შემ ადონაი, ჰალელუ, აბდე ადონაი. ალელუია, ადიდეთ სახელი იახვე უფლისა, ადიდეთ მორჩილნო იახვე უფალი. შეომედიმ ბევეთ ადონაი ბეხაცროთ ბეთ ელოჰენუ, რომელიც დგახართ იახვე უფლის სახლში, ეზოებში ჩვენი ღმერთის სახლისა. ჰალელუია ქი ტოვ ადონაი ზამერუ ლიშმო ქი ნაიმ. ადიდეთ იახვე უფალი, რადგან კეთილია უფალი, უგალობეთ მის სახელს, რადგან სასურველია. ქი იააკოვ ბახარ ლო ია ისრაელ ლისგულათო. რადგან იაკობი ამოირჩია თავისთვის იაჰმა, ისრაელი თავის წარჩინებულად. ქი ანი იადაღთი, ქი გადოლ ადონაი ვა ადონენუ მიქოლ ელოჰიმ. რადგან ვიცოდი რომ დიდია იახვე უფალი და უფალი ჩვენი ყველა ღმერთზე დიდია. ქოლ აშერ ხაფეც ადონაი ასა ბაშამაიმ უვაარეც ბაიამიმ ვეხოლ თეხომოთ. ყოველივე რაც სურდა მოიმოქმედა იახვე უფალმა ცაში და ქვეყანაზე, ზღვებზე და ყოველ უფსკრულში. მაალე ნესიიმ მიქცე ჰაარეც ბერაკიმ ლამატარ ასა მოცე რუახ მეოცეროთავ. ამოყავს ღრუბლები ქვეყნის კიდეებიდან, ელვებს წვიმად აქცევს, გამოყავს ქარი თავისი საცავებიდან. შეხიქა ბეხორე მიცრაიმ მიადამ ად ბეჰემა, რომელმაც მოსრა პირმშვა ეგვიპტისა, ადამიანიდან პირუტყვამდე. შახალ ოთოთ უმოფეთიმ ბეთოხეხი მიცრაიმ ბეფარო უვხოლ ავადავ. მოავლინა ნიშნები და სასწაულები შენ შორის ეგვიპტელ ფარაონსა და მის მსახურთა წინააღმდეგ. შეხიქა გოიმ რაბიმ ვეჰაგარ მელახიმ აცუმიმ. მან მოსრა მრავალი თესლტომი და დახოცა ძლიერი მეფენი. ლესიხონ მელეხ ჰაემორი ულოგ მელეხ ჰაბაშან ულხოლ მამლეხოთ ქენაან. სიხონი მეფე ამორეველთა, ოგი მეფე ბაშანისა და ყველა მეფე ქანაანისა.. ვენათან არცა ნახალა ლე ისრაელ ამო და მისცა მათი ქვეყანა სამკვიდროდ ისრაელს თავის ერს. ადონაი შიმხა ლეოლამ ადონაი ზიხრეხა ლედორ ვადორ. იაჰვე უფალო, შენი სახელი მარადიულია, იაჰვე უფალო, შენი სახსენებელი თაობიდან თაობამდეა. ქი ადინ ადონაი ამო ვეალ ავადავ ითნეხა, რადგან განიკითხავს იაჰვე უფალი თავის ერს და თავის მორჩილთ შეივირდომებს. ჰაცაბე ჰაგოიმ ქესეფ ვეზაჰავ მაასე იედე ადამ. რადგან კერპები ვერცხლი და ოქრო ადამიანის ნახელაო. ფე ლაჰემ ველო იედაბერუ ენაიმ ლაჰემ ველო ირუ. პირი აქვთ და ვერ ლაპარაკობენ, თვალები აქვთ და ვერ ხედავენ. ოზნაიმ ლაჰემ ველო იაზინუ აფ ენ იეშრუახ ბეფიჰემ. ყურები აქვთ და ვერ ისმენენ, არც აქვთ სუნთქვა მათ პირებს. ქემოჰემ იჰიუ ოსეჰემ ქოლ აშერ ბოტეახ ბაჰემ. მათი მსგავსნი იქნებიან მათი გამკეთებლები, ყველა ვინც მათზეა მინდობილი. ბეთ ისრაელ ბარეხუ ეთ ადონაი ბეთ აჰარონ ბარეხუ ეთ ადონაი. ისრაელის სახლო, აკურთხეთ იაჰვე უფალი, აარონის სახლო, აკურთხეთ იაჰვე უფალი. ბეთ ჰალევი ბარეხუ ეთ ადონაი ირე ადონაი ბარეხუ ეთ ადონაი. ლევის სახლო, აკურთხეთ იაჰვე უფალი, იაჰვეს უფლის მოშიშნო, აკურთხეთ იაჰვე უფალი. ბარუხ ადონაი მიციონ შოხენ იერუშალაიმ ჰალელუია. კურთხეულია იაჰვე უფალი სიონიდან დამკვიდრებული იერუსალიმში ალელუია.